ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ოო. ოო. ასე ვერ გამოვაცხადე. ბატონი აკადემიკოსი დემეტრე ახალაძე ხომ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს. დემეტრე როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? მადლობა, მადლობა. მე მაყურებელს მინდა მიმართო, რომ როგორც კი შემოხედა თვალებში, საერთოდ ყველანაირი იუმორის გზნობა გამიფრა. და თუ ისე არ იყოს რამე, მე ნუ დამძრახავთ, მართლა ვღელავ ხუმრობის გარეშე. ბატონო, ისა დემეტრე, პირველ რიგში მადლობა როგორც გითხარი სტუმრობისთვის, მიუხედავად ასაკისა. ვიცი ძალიან დატვირთული ხარ, ჩემო კარგო, ძალიან ბევრ გადაცემებში ხარ ნამყოფი. რამდენიმე რომელ გადაცემებში ხარ ნამყოფი? ო, თავიდან ეკივოქში ვიყავი და შემდეგ ბევრ სხვადასხვა შოუში, ნანუკას შოუში, კიდე პრაიმ შოუში, ნუ ბევრგან ვიყავი ზოგადად ტელევიზიებში და პირდაპირ მადლობაც გიახვით, რომ მომიწიეთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემს გადაცემაში, რომ ბრძანდებით ახლა და იუმორისტული გადაცემებისთვისაც რომ მოიცალეთ. ნუ ახალი გამოწვევა არის შედარებით იუმორისტული გადაცემა. უნდა ნახოთ როგორ იქნება. დიახ. ვიცი რომ ძალიან გიყვართ ისტორია, ხო? რა თქმა უნდა. და სწორედ ისტორიული, ასე ვთქვათ, მეფეებზე მიმოხილვები გახდი პოპულარული, რაც მე ძალიან მახარებს. ხო და რომელი მეფე გიყვართ განსაკუთრებით და რომელ ეპოქაში ისურვებდი ცხოვრებას? ну ზოგადად ისტორიით ბავშვობიდანვე დაინტერესებული ვიყავი და შემდეგ უფრო და უფრო ღრმად ვეცნობოდი ისტორიას საქართველოსა და სოფლიოსიც, რა თქმა უნდა, და ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი მეფე თვითონ ბევრი ჩამდლა შემიძლია განსაკუთრებით ვიტყვი ერეკლე მეორეზე, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო მეფე საქართველოს ისტორიაში და დიდი მადლობა ეტყობა იცი ხო თელავენილი. მიგიჟდები მე ერეკლეს და ძალიან ყურადღებით მოგისმენ. აი, რაც შეეხება ეპოქას, საქართველოში ძალიან ბევრჯერ ყოფილა ისეთი კარგი ძლიერი ეპოქა, როდესაც საქართველოს ძალიან ძლიერი სახელმწიფო იყო და თუნდაც ავიღო დავით აღმაშენებლის დრო ოქროს ხანა თამარების მართლობისას და თუნდაც თვითონ ერეკლეს ერეკლეს დროსაც ეპოქაში ვიცხოვრებდი, რა თქმა უნდა. ბატონ თემურ, გაიგეთ? დიდი მადლობა. ეხლა ამაინტერეს დრო გავიგე. რომელ რეგიონში ცხოვრობდი? აი შენი იმით. ნუ მე თვითონ ძირითადად გურული ვარ და რა, ახლა ძალიან მიყვარს გურიაში სტუმრობა და გურიაში ვიცხოვრობდი. მოიჩა კახეთი რატო არა თუ? არა, კახეთი რატო არა, ბებიაჩემი. არა, მე ნახა. ბრავ, ბრავ, ბებიაჩემი. ბებიაჩემი კახელი არის, წარმოშობი ქიზიყელი არის და. რა მე ტუში მინდა ახლა რომ ცოტა ხასიათზე მოვიდე. აბა ეს საცნაფოთ, საცნაფოთ, თორე ძალიან დავიცავი. აგინა ძალიან სერიოზულია და ვერ ხუმრობ, არ გამოდის. კარგი. მოდი მაშინ რახან ერეკლე ახსენე ქიზიყიდან ყოლია. ხო, ალბათ იცი რომ მე ფერეკლეს პირად დაცვაში ქიზიყელები ყავდა რა, ენდობოდა. დიახ. რომ მე დავით აღმაშენებელზე მოსმენელი მაქვს შენი ბაბატია თქვენი შეფასება და ეხლა ერეკლეზე რო არ მითხრავ და რა ვიცი, გისმენ. ну ам ბოლო დროს რაღაც ძალიან ტრენდული გახდა აი საქართველოს მეფეებზე და თუნდაც თვითონ ერეკლე მეორეზე აუგის თქმა, რაც რა თქმა უნდა არასწორი არის ეს. რა ბოდიშ შეხტი რაღაც ძალიან ხო ხუათა მაგ დამჯდები და ისე რომ მიყევი მიგით შევნია რაღაც შინაური აბგიშვენ გინესვალი. აი რაღაც ძალიან ტრენდული გახდა აი ეს და რა ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა თითოეულ მეფეს უნდა უმადლოდეთ იმას, რომ დღეს აქამდე მოведით. და აი განსაკუთრებით ახლა თანამედროვეობაში ამ გეორგიევსკის ტრაქტატზე არის ხაზი გასმული, რომ სტორი იყო, არასტორი იყო და მინდა აი ასეთი რამ თქვა, რომ ჯერ თვითონ სანამ რუსეთის თემა დადგებოდა, ერეკლეს ჰქონდა მცდელობა ევროპის სახელმწიფოებთან კავშირისა, მაგრამ იმ შიკრიკებს, რომელსაც ის უგზავნი
და ჯაშუშები კლავდნენ გზაში, რომ ვერ აღწევდა. Და საბოლოოდ ის აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, ურთულესი დილემის წინაშე. Რა თქმა უნდა, იგი ამას ჰქონდა არჩევანი, რომ აირჩეს სპარსეთთან კავშირი, რუსეთთან კავშირი, ან დამოუკიდებლად სახელმწიფო დეფუნქციონირა. Და რა თქმა უნდა, იგი ხომ სწრაფად ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა, ძალიან ბევრს იფიქრებდა, ბევრ ხალხს კითხავდა და მან აი პერსპექტივაში ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ რატომ საქართველო არ გააერთიანა და შემდეგ რატომ არ დაიცვა თავიო და მან როგორც განსაკუთრებული დიპლომატიური ნიჭის მქონე ადამიანი, აი იმ დროის ევროპაში ცნობილი პრუსიის მეფე რომ ამბობდა აღმოსავლეთში მე ვარ და ისა დასავლეთში მე ვარ და აღმოსავლეთში ერეკლეაო, ასეთი ადამიანი რომ იყო და რა თქმა უნდა პერსპექტივაში ვერ დაინახა საქართველო რომ გაერთიანებინა აღმოსავლეთ საქართველოში აგერ 380,000 კაცი ცხოვრობდა და აღარ გაწირა ეს ხალხი და არ შეამ შვიდობა და ხელს რაზე წაწერდა იქ გეორგიევსკის ტრაქტატში არ ეწერა არაფერი არც დამოუკიდებლობის დაკარგვაზე არც სუვერენობის დაკარგვაზე და ეს შემდეგ მომავალში იქნა პირობები დარღვეული და მიუხედავად ამისა საქართველოს ამან მშვიდობა მოუტანა შემდეგ დაიწყო ეკონომიკური აღმავლობა და ჩემი აზრი ჩემი გადმოსახედიდან იმდროინდელი გეოპოლიტიკური სიტუაციით საუკეთესო გადაწყვეტილება მიიღო მან აწონდა წონა თავისი ამბიციები და შესაძლებლობები და მიიღო გამოიტანა საუკეთესო დასწრება. შეიძლება დავიძებდი. რა თქმა უნდა. ესე იგი მე ვიცი რა ეხა არ იცი მე როგორი ბედნიერი გავხდი უცბად. რატო? იმიტომ რომ შენი თაობა რო ასე ფიქრობს შენ პირველ რიგში შენ მეგობრებს ხო აცნობ ამ ინფორმაციას? მე დავწმუნდი რომ ჩვენ ერთს გადაშენება არ უწერია და აპლოდისმენტები ამ ყველაფერს. ეხლა მეტამი არა ისტორიაზე უფრო მეტად რა. მაგრამ შეიძლება კარგად ვინ მასწავლი და ბედის წერა ყველაფერი, ხო იცი? კარგი. ეხლა ერთი მთავარი თემაა, მე ხო პროფესიით მსახიობი ვარ. Туიცი რო ერეკლე მეფემ თეატრი დაარსა თელავის თეატრი ის რა ის საფუძვლები საიდან მოდის თუ დაინტერესებული ხარ მაგ მიმართ ზოგადად კი მსმენია რომ ერეკლე მეფემ ქართლ-კახეთის მეფე როდესაც იყო ძალიან ბევრ სხვადასხვა სფეროში იყო და კულტურაც ერთ-ერთი მათგანი იყო და ევროპის სახელმწიფოებში ერთ-ერთი პირველი იყო რომელმაც საფუძველი ჩაუყარა თეატრის დაარსებას იმ დროინდელ სოფლიოში კარგი აწმყოში და ხა ჩამოვიდეთ ჩემო კარგო დიდი მადლობა კიდე რა აი რა საქმიანობ სწავლის გარდა ასე რომ ვთქვა სკოლის შემდეგ რა საკეთებ ნუ აქეთ ბევრ წრეზე დავდივარ საკმაოდ დაწურთული გრაფიკი მაქვს აქეთ არიქა რუსულზე წადი და ჩემი მეურნეობა არიქა გერმანულზე წადი იქედან მიიღებს ინგლისურზე წადი სწავლის გარდა გეუბნები ეგ სწავლა აი ასე რაღაც კომპიუტერული თამაში ფეხბურთი რაღაცა ნუ ზოგადად კალათბურთის თვარ დაინტერესებული ადრეც დავდიოდი და ახლა ისე სამოყვარულოდ მეგობრებთან ერთად თამაშობ ასევე ცოტა ხნის წინ გამოვედი ცურვასეს დავდიოდი ისე ჯანმრთელობისთვის და სპორტულ დარბაზში დავიწყე სიარული ფორმაში ჩასადგომად ასე ვთქვა ანუ იქაც კითხულობ რომ მიდი კარგი იცი რა, რაღაცა კითხვა მიჩნდება ახლა ცოტა უცნაური. მართლა ბავშვი ხარ შეიძლება რაღაც. რაღაცა ხდება ჩემ თავს და ვერ ვხოდები. არა, რა თქმა უნდა, ბავშვური მხარეც მაქვს, ავა. იქეთ ფილმების ყურება მიყვარს, კომპიუტერული თამაშები, მეგობრებთან ერთად გართობა. Ну, ვარ ბავშვი. კარგი ადამიანი. რო გახდები დიდი ბიჭი, დიდი კაცი, უკაცრავა, ჩააბარებ, გახდები პროფესორი აკადემიკოსი მე მექნება ისევ ჩემი გადაცემა და პირობა დავდოთ რომ მოხვალ როგორც პროფესორი უკვე ჩემთან. დავდოთ პირობა. ძალიან კარგი. და რახან კახეძეს საუბრობდით მანამდე წმინდა აი ერთი ასეთი პატარა თავგადასავალი და კურიოზი მოყვე რომელიც შემეთქო კახეთში. კი ბატონო. ესე იგი რახან ჩემი ცნობადობის გამო ახლა ბევრი ადამიანი მიცნობდა იმ დროს და მიწეული ვიყავი ერთ-ერთ ოჯახში კახეთში.
და იქ მეზობლებმა ხომ იცნეს და აი ყველა თავს მეხოვა, მეფერება, მეხუტება, მეცნო მადლობებს უხდი რა თქმა უნდა და უკვე მასპინძლის ოჯახში, სადაც ვიყავით, უნდა დავსარიყავით მაგიდასთან და მეზობელი ერთ-ერთი რამდენიმე მოსახლის იქით, ვინც ხოვრობდა, დამინახა. და აი ჩვენ მასპინძელს ხოვარო, აი თუ შეიძლება დემეტრე გვათხოვო ცოტა ხნითო და გვათხოვო კარგი. ბებია ჩემი გაგიჟდა რა უნდა გვათხოვო, ვინ არის ესო და ხო. იმ მასპინძელმა დაამშვიდა, ჩათვალე ჩემი ოჯახი არისო და არ ინერვიულო არაფერზეო. და მეც გავყევი მათ. შევედი სახლში და ვხედავ ერთი 15 კაციანი სუფრა არის გაშლილი, ძალიან ტრადიციული სერვირება, იქ საჭმელი სასმელები არაკალია სუფრას. ხაშლამობლომად. და ახლა უნდა მივიდე დასაჯდომად და წინ შევამჩნია ერთი განსხვავებული სავარძელი. შედარებით დიდი იყო სხვა მასალისგან დამზადებული. აი სვანიჯი მახშვებს როგორცა. იბათ. და მეც აი ესე იმ ამაყად გავიჯგიმე, წავედი მისო, მივიდე დავჯდი და სტოპ. გამაჩერეს. არა, დემეტრე, ეს შენის კამი არ არისო და მის გვერდზე დამსვის. დავინახე ერთ-ერთი ადამიანი ადგა და გვერდზე ოთახიდან გამოიტანა აი ჩემხელა ყანცი. და დააბრძანეს აი იმ სკამზე და სად მოხვდა? გამიკვირდა, მე დავაკვირდი იმ ყანცს და რაღაცა ეხატა ზედ. და ვერ ხვდები რა არის, ვაკვირდები და ვიღაცი სახე იყო. აჰა. ოდა რა, სად მოვედი ეს რა ოჯახია თქო და ნო, მე რო ვიკითხე, ასე ამიხსნეს რომ თურმე ეს კაცი დაუშვა თქვა რომ ერქვა გივი, დაუშვა. აი ეს გივი ყოფილა ძირძველი ყველაზე ცნობილი თამადა ამ ოჯახის და როდესაც გარდაიცვალა, სპეციალურად შეუკვეთეს აი ეს ყანცი მის გამოსახულებით და თითქოს გარდაცვალების მერეც მისი ალტერეგო აქ დარჩა. და იქ დებდნენ ხოლმე. დებდნენ ხოლმე, ისაუბრებოდნენ და თითქოს იქ იყო ჯერ კიდე. აა ძალიან მაგარი. და კიდე დეტალები იმ ყანცის ქონდა სამი განყოფილება. სამსართულიანი ყანცი იყო. 18 წლამდე 40. პირველ განყოფილებაში ეტეოდა ერთი ჭიქა. მეორეში 1 ლიტრა და მესამეში ის კაცი გივი რამდენსაც სვამდა იმდენი კაცმა იცის რამდენი. აუ რა მაგარი. ხო და მე ახლა ვფიქრობ, აი ესეთი ოჯახი არის და ისეთი ბანალური საგრძელოები, რომ უდრო წასულები, დედმამიშვილები, სამიჩე, ვინც გეი არ გამოიარზე, შემოიარზე, ეგეთები ხო შანსი არა ვერ ვიტყვი, ცირცული შევჭამ. და აი ესე მომაწოდეს ეს ყანწიდან მიჭირავს და აი ესეთი რაღაცა აზერმა გამიელვა, გონების ნაკადი, ინგლისურად brainstorming. და მომაწო აი ესე მუზა მომივიდა და დაიწყე საგრძელო. თითოეული ინდივიდი მისტიფიცირებულია გარე სამყაროსთან თავისი უნიკალური სუპერეგოისტული ეფემერული აქტივობებით. სიჩუმე ვერავი ხმას ვერ იღებს. წარმოვიდგენი. იქეთ ვიღაცეების ხედან თავს მიქნევენ იგოს რამე გაიგეს, ან მე თუ ვიცოდე რას ბჟუტებ აი. და ვაგრძელებ, ესე იგი, ჯერ არ ვიცი რა რა ხდება, რას ვაკეთებ. ბანალური ერუდიციის საფუძველზე და ასე იმპლიციტური და ექსპლიციტური მეხსიერების შედეგად ჩვენ ამ აქტივობას დავინახავთ როგორც პრაგმატულ და ჰეროიკულ ჭიდილს კაცობრიობის. მაგრამ თუ სხვა მხრიდან შევხედავთ ამ პროცესს, დავინახავთ ბრძოლას ეგზისტენციალიზმსა და ონტოლოგიას შორის. იდე ერთხელ სიჩუმეა, იქედა სამზარეულიდან გამოვარდნენ ქალები თვალებგაფართოებული, ეს რას ლაპარაკობს. იქ თავს მიქნევდა, კიდე თავს მიქნევს და შევამჩნია ვიღაცა ამოიღო აი ჯიბიდან ბლოკნოტი, იჩარა ჩანაწერი საკეთები. ფინალი თქვი რა თქვი იმათ. კიდე ერთხელ სიჩუმეა, არა აი ვсё გავიჭედე მე, რა ვიცი რაღაო თქვა უკვე და უცებ აი კარებში შემოვარდა ბებია ჩემი და ჯერ ხანც მიჭირავს ჯერ კიდე ესე და რო დამინახა ამ ხელაყანძი ტიტუ რას უშვები ჩემშვილის რა არის ესო და მე ვითომ დავამშვიდე ნუგეშინია პირველ განყოფილებაში ვარ ჯერო და იმადრო განყოფილება გაიგო პოლიცია ეგონა გაგიჟდა საერთო და ჩამავლო ხელი ხელში და გამათრია იქედან და ის ვინც იყვნე ის ოჯახი მომზდევენ და ჯიბეში რაღაცას მიდებენ და სახლში რომ მივედი ნახე ვიზიტკები ყოფილა და ერთ ფურცელზე ეწერა შენ დიდი კაცი რო გამოხვალ არ დაგვივიწყო ჩვენ შემოგვიარე კიდე. ესე იგი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა.
სტუმრობისთვის არაჩვეულებრივი იუმორი გაქვს. დამეთანხმება ჩემი მაყურებელი, არაჩვეულებრივი. გავაცილებ მე რაღაცა მაქვს სათქველი, ამ ოქროს ეხლა მარტო ვერ გავუშვებ. წავიდეთ, დავბრუნდები ეხლა. რა უნდა გითხარ მე შეიძლება?